ზუსტად ერთი კვირის წინ შაბათის კურიერს ლაიტმოტივად გასდევდა გიგი უგულავა და სასამართლო პროცესი, რომელზეც მას აღკვეთის ღონისძიება უნდა შეფარდებოდა და აგრეთვე უნდა გადაწყვეტილიყო მისთვის უფლებამოსილების შეჩერების საკითხი. როგორ დასრულდა მაშინ ეს ხდომა, ყველას კარგად გვახსოვს. წინა შაბათის კურიერის ლაიტმოტივი კი დღეს ჩვენი სტუმარია. გიგი უგულავა უპასუხებს ჩემს შეკითხვებს. ბატონ გიგი, მოგესალმებით. ვიდრე დავიწყებ საუბარს, მინდა წავიკითხო განმარტება, რომელიც თბილისის სააპელაციო სასამართლომ რამდენიმე საათის წინ გაავრცელა. განცხადებაში წერია სააპელაციო სასამართლოს განცხადებით თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ბრალდებულ გიგი უგულავას თანამდებობიდან გადაყენების შესახებ კანონიერ ძალაში შევიდა განჩინების მიღებისთანავე და გადაეცა საქმეში მონაწილე მხარეებს. შესაბამისად, ბრალდებული გიორგი უგულავა ითვლება ქალაქის მერის თანამდებობიდან გადაყენებულად და მას არ აქვს უფლება განახორციელოს ქალაქის მერისათვის კანონით დადგენილი უფლებამოსილებები. ხომ არ ნიშნავს ეს ბატონო გიგი, რომ თქვენ არ უნდა დაელოდოთ თქვენი ზემდგომი პირის გამოჩენას, რომელიც როგორც გავარკვიეთ რეალურად არ არსებობს და თვითონ უნდა დატოვოთ თბილისის მერის პოსტი? საგამშვიდობის მე რა თქმა უნდა არანაირი ზემდგომი არ მყავს და ამიტომ არ ცველოდები ზემდგომს. საერთოდ ცოტა ცინიზმის მწვერვალია სააპელაციო სასამართლოს მხრიდან ამ განმარტების გაკეთება. თქვენ რომ განცხადება თავიდან წაგეკითხათ, განცხადება იწყება იმით, რომ საზოგადოების ვითვალისწინებთ რა საზოგადოების დიდ ინტერესს, ამიტომ აკეთებთ განმარტებას. კი, მაგრამ საზოგადოების დიდ ინტერესს თუ ითვალისწინებ და ზეპირი მოსმენის გარეშე რატომ გააკეთა და რატომ მიიღო ის გადაწყვეტილება და რატომ გავიგეთ ჩვენ ტელეფონით გადაწყვეტილების შესახებ. ხა ეს ხო ცინიზმია, ჩვენ ყველას კარგად გვესმის. მე აღარ შევალ სამართლებრივ საკითხებში, რომ ის უკანონო გადაწყვეტილება რომ პოლიტიკურად მოტივირებულია. მე ვთხოვე ჩემს ადვოკატებს და სამართლებრივ განმარტებას გააკეთებენ, მათ შორის იმ ნონსენსზე, რასაც სამწუხაროდ დღეს ტირაჟირებას უკეთებს სააპელაციო სასამართლო და ჯობდა გაჩუმებულიყვნენ მაინც, იმიტომ რომ თავად მოსამართლემ, რომელიც არც ვიცი, არც მინახია და არც ახალი მახსოვს, იმიტომ რომ არც დაგვიძახა, მიუხედავად იმისა, რომ ეხლა საზოგადოების თურმე მაღალი ინტერესი ყოფილა. ანალოგიურ შემთხვევა, როდესაც გაერთიანებული შტაბის უფროსი გიგი კალანდაძის შემთხვევაში იყო ზუსტად და ეს кейსი სხვათა შორის ადვოკატებმა მოიყვანეს, მაშინ კარგად ჩანს, რომ სასამართლომ საპირისპირო გაიზიარა და აღსრულება ამ მუხლის, რა მუხლითაც მე უფლებამოსილება შემიჩერეს, მისი საკუთრივი ნაწილია და მის გარეშე ეს მუხლი უბრალოდ ვერ შესრულდება. მაგრამ დავანებოთ ამას თავი, რაც მოხდა, მოხდა. თუ ვინმეს გონია, რომ მე აი ამ იურიდიულ კაზუისტიკას გამოვეკიდები და თანამდებობას გამოვეკიდები, ძალიან შემცდარა. მე აღარ ვითვლები თბილისის მერად, ვითვლები უფლებაშეჩერებულ თუ გადაყენებულ მერად, ამას არსებითი მნიშვნელობა ჩემთვის არ აქვს. რაც პრაქტიკულად ასრულებთ ბატონ გიგი? არ ვასრულებ. მას შემდეგ სხვათა შორის, რაც არა მარტო სააპელაციომ პირველმა ინსტანციამ მიიღო ეს გადაწყვეტილება, მას შემდეგაც აღარ ვასრულებ და არც ვაპირებ შევასრულო, ვინაიდან ესე ნერვიულობს უმრავლესობა ამ თემაზე, არ ვაპირებ. ნუღა გამოიყვანთ იქ თქვენ ლაქია იურისტებს და ნუღა დაიწყებთ კანონის კიდევ უფრო მეტ გაუპატიურებას, არ არის ეს საჭირო ხალხმა. სხვა თემაა და მე განმარტავ კიდეც, რატო ვაპირებ საკონსტიტუციაში ბრძოლას. ამ პრეცედენტით ჩვენ პრაქტიკულად არჩევითობა ქვეყანაში დავასამარეთ. დავასამარეთ იმით, რომ აწი ნებისმიერ აი ამ პროკურორის, ქვეპროკურორს რომელიღაც რაიონში, მაგალითად თელავის რაიონში, ხვალ რო ავირჩევ თელავის გამგებელს, აღარ მოეწონება თელავის გამგებელი, არ მოუვა თვალში ან პროკურატურას, ან ცენტრალურ მთავრობას. აუძრავენ მას საქმეს, შეუჩერებენ უფლებამოსილებას, გადააყენებენ თუ გადმოაყენებენ რაც არის, როგორც არის კანონში და მე ეს უნდა დაელოდოს, სანამ გამოძიება და გამამტყუნებელი ან გამამართლებელი განაჩენი გამოვა, როგორც ჩემ შემთხვევაში, ისე იმ შემთხვევაში, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ასეთ შემთხვევებში უსასრულობამდე შეიძლება სასამართლო გაიწელოს, ის ადამიანი უფლებამოსილებას ვერ შეასრულებს. მაშინ მითხარით, რაღაცო ვირჩევთ ადგილობრივ თვითმმართველობას, რაღაცა ვხარჯავთ ამაზე ფულს, ვის ვატყუებთ, თუ ერთი ხელის მოსმით, ნებისმიერ
ნებისმიერი არჩეული ადამიანი. ისე რომ მას არ შეატყობინოს სასამართლომ, ზეპირი მოსმენის გარეშე შეიძლება ისე გაუშვას და ხალხის ნება ისე უგულველყოს, რომ ამის შესახებ არც არავის არ აცნობს და შემდეგ ასეთი ცინიკური განცხადებები მოვისმინოთ და განმარტებები, იმიტომ რომ განმარტება მარტო იმიტომ დაჭირდა, რომ ყველამ დაინახა, რომ ამ კანონიდან გამომდინარე აბსურდი გააკეთა სასამართლომ. ამიტომ საკითხი დგას თვითმმართველობაზე, როგორც თვითმმართველობის შენარჩუნებაზე და არა კონკრეტულად ჩემზე, იმიტომ რომ 5-6 თვეში არჩევნები ისედაც არის. უფლებამოსილება მე ისედაც გამდიოდა. ახალ არჩევნებში მე ისედაც მაქვს მონაწილეობის უფლება. აპირებთ მონაწილეობას? დაველოდები დიდი ალბათობით ვაპირებ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ ვაპირებ ყველაფერი მის ფონზე რაც ხდება, იმიტომ რომ ეს აღარ იქნება არჩევნები ასვალტის, იქ მილების, რაც არ უნდა შეეცადოს დღეს ხელისუფლება და ხა რაც არ უნდა წარმოაჩინონ ჩემი ოპონენტი დასახელებული უმრავლესობიდან კანდიდატად როგორც კარგი მენეჯერი, ნებისმიერ ამ კომპონენტში შემიძლია შევეჯიბრო თუნდაც იმითი რაც ამ 9 წლის განმავლობაში თბილისში მოხდა. მაგრამ არც ამას არ ვაპირებ. დღეს პრინციპი და წითელი ხაზი გადის სულ სხვაგან, აღარ გადის არც ასვალზე, არც სახურავებზე, აღარც ლიფტებზე სამწუხაროდ. იმ საქმეებზე, რომელსაც მე პირნათლად ვემსახურებოდი მთელი ამ წლების განმავლობაში. ავად თუ კარგად ეს საზოგადოებამ განსაჯოს. მაგრამ წითელი ხაზი დღეს გადის იქ, რომ დემოკრატიის ეროზია ხდება და დემოკრატია საფრთხეშია. საფრთხეშია თუნდაც იმ გადაწყვეტილების გამო, რომელიც შუაღამისას მიიღო სასამართლომ. საფრთხეშია თუნდაც იმ გადაწყვეტილების გამო, რომ სრულიად ცინიკურად 100 არასამთავრობო ორგანიზაციამ ემუდარა დაუჩოქა პარლამენტს და მაინც მიიღეს ის გადავადება 2 წლით მოწმის სასამართლოზე დაკითხვის. მაშინ როცა სასამართლომ გამოაცხადა, რომ ჩვენ ვართ მზად და ჩვენ პრობლემა არ გვექნება ეს დატვირთვა მივიღოთ. მაგრამ ეს გააკეთეს და მე სრულიად ცინიკურად და ურცხვად აღწერეს, რომ გიორგი კანდელაკს ეხა მოსამართლესთან დაკითხვა, რა თქმა უნდა, ეხა ჭერმეტყველი ადამიანია და ის გამომძიებელი ვერ მოერევაო მასო. ნუ კრიქანთარიამ რაღაცა ესეთი კრავული უბრალოებით თქვა ის სიმართლე, რაც ამ ხალხს გულში უდევს. სინამდვილეში ეს არის კანონი იმისათვის, რომ გაგრძელდეს რეპრესიები. აღარაფერს ვიტყვი უკვე ამ ყბადაღებულ პროკურორზე. საერთოდ როგორ შეიძლება ხალხნო, სადმე ყოფილა ნასამართლევი პროკურორი, რაც არ უნდა ხანდაზმულობის ვადა გასული ქონდეს. რაც არ უნდა თავს იმართლებდეს, რომ თულმე იქ პოლიციელთან შელაპარაკება მოუვიდა. აი, მარტო ამიტომ არის ეკასი გასაშვები, იმიტომ რომ მგონია, რომ პოლიციელთან შელაპარაკება რომ მოაყოლო, ალბათ რომ ამეთყოლდეს ეს კაცი მოგვიყვება, რომ იქ მეგობრის შეყვარებულს ვიღაცამ ცუდად უთხრა და მერე გამოესარჩლა და მერე პოლიციასთან მოვიდა. აი, ტიპიური ძველ ბიჭური ახსნა თავისი უკანონოს აქციელის. ასეთი პროკურორი თემის პედალირებას მომავალში კიდევ. პედალირებაზე არ არის ხალხო საქმე. საქმე არის ძალიან მარტივად. მე ხო კარგად ვიცი, ეს ხალხი ხა შეიკრიბა და იქნებოდა ორი აზრი. სამწუხაროდ ის აზრი, რომელიც არ გაითვალისწინეს, რომელიც შედარებით ჯანსაღია და ყველა ორგანიზმს აქ და საბედნიეროდ ხა ხელისუფლებაშიც არიან რაღაც ნაწილი, რომელიც შედარებით ჯანსაღია. იტყოდა, რომ ეს კაცი არის გასაშვები. მეორე ნაწილი იტყოდა, რომ ეს კაცი თუ გაუშვით, მაშინ სისტემა თავზე ჩამოგვენგრევა. მაშინ ამათ ვეღარ დავიჭერთ. ხედავ თავზე წამოგვაჯდნენ ეს ნაციონალები. ეს თუ გაუშვით, საერთოდ ვეღარაფერს ვეღარ გავაკეთებთ. სისტემა ჩამოგენგრევათ, მეგობრებო, მაშინ თავზე. როდესაც ყაჩაღი იქნება პროკურორი. იმიტომ რომ ამ კაცის მიერ მიღებული ნებისმიერი თუნდაც მართალი პროცედურულად გადაწყვეტილება იქნება დაღდასმული. ამიტომ რაც უფრო გაწელავთ ამ საქმეს, რაც უფრო მეც გააჯანჯლებთ, მით უფრო ზამბარასავით უფრო მეტად ტკივნეულად მოხდება ხელისუფლებას უკან ცხვირში და ამის ყველაფრის საფასურს გადაიხდის საზოგადოება. ეს არის ჩვენი გულის ტკივილი. არ უნდა ამას ბევრი რაღაცა ფილოსოფია, არ უნდა ბევრი შენარჩუნება. სადაც ვინც მოსაშორებელია უნდა მოიშორო და ეს მხოლოდ ხელისუფლებას წაადგება, მის იმიჯს წაადგება. მე არა ვარ მათი მეხოტვე და არც მათი იმიჯი მანაღვლებს, მაგრამ მე ნამდვილად მანაღვლებს ქვეყნის იმიჯი და ნამდვილად მაინტერესებს ვინ იქნება პროკურორი და არ შეიძლება ესეთი ადამიანი იყოს პროკურორი. აი ეს 2x2 4-ია, კაც დიპლომია გაყალბებული და მოპარული. კაცმა
საერთოდ აი არანაირი საგაითა 23 კაცი ხელბურკილით მიიყვანა ვითომ მოწმეაო და მე აკაჩავებდნენ ამ ხალხს და ეუბნებოდნენ რომ ვითომ ტროლეიბუსით მოხვედით და არა ჩვენ იმის ისიც კი არ იცოდა იმ ოპერმუშაკმა რომ ტროლეიბუსი 7 წელია თბილისში საერთოდ აღარ არის მე აიღო და მოახერხა და გააღვივა შუღლი და კინაღამ მუსულმანურ მართლმადიდებლური დაპირისპირება მივიღეთ სოფელ წელაში მას შემდეგ რაც სრულიად გაუგონარი მიზეზების გამო ადგა და მოხერხა მინარეთი და ბოლოსში საერთოდ მივიღეთ ის უკანონობას რა უკანონობასაც ჩადის და ის ინფორმაცია რაც შოკის მომგვრელი იყო საზოგადოების ალბათ ყველა წევრისთვის სადგინახიათ ჩვენ გქონდა ეს გამოცდილება დიახ ხაციშვილი იყო ნასამართლები კიტოვანი იყო ნასამართლები ჯაბა იოსელიანი იყო ნასამართლები და მოგვიტანა რომელიმე ამ ადამიანმა კარგი და სიკეთე რაც საჭიროა ამ ყველაფრის ხელის გადაფარება რა საჭიროა ის გაუგონარი ახსნა ამ ყველაფრის რომ თურმე 25 წლის ასაკში თვითონაც რომ ასაკს ვერ გაერკვნენ ერთ დღეს 76 წელს იყო დაბადებული ეს კაცი თავისივე საიძე ერთ დღეს 71 წელს იყო 25 წლის ბავშვის მიერ ჩადენ დანაშაულზე როგორ ვაგებინო პასუხი ხა ეს უკვე ნაცრის შეყრაა საზოგადოების თვალსა და ეს ესე ვერ გაგრძელდება რა თქმა უნდა და ეს თემა ესე ვერ დამთავრდება ის ადამიანი ან უნდა გადადგეს ან მუდმივად იქნება დაძაბულობის კერა ქვეყანაში იმიტომ რომ შეუძლებელია ქვეყანას ყავდეს ყაჩაღი პროკურორი ბატონ გიგი როგორ ხედავთ თქვენ პირადად თქვენთვის უახლოეს თვეებს მით უმეტეს როდესაც ამბობთ რომ როგორც თბილისის მერს თქვენ უკვე საქმიანობა აღარ გექნებათ ერთ იმასაც დავამატებ დეტალს გუშინ მოვისმინე ქალბატონი თინახიდაშელი ამბობს რა კავშირშია ის რომ იმას რაღაცა ბავშვობაში ჩადენილი აქვს დანაშაული უგულავა საქმესთან აბსოლუტურად გეთანხმები თინა არანაირი კავშირი არ აქვს ამიტომაც მე დავდივარ სასამართლოში მან უნდა დამიმტკიცო თქვენ უნდა დამიმტკიცოთ რომ მე მტყვანი ვარ და მე უნდა დავამტკიცო რომ მე მართალი ვარ და მე დარწმუნებული ვარ რომ ამას შევძლებ და ნამდვილად არა აქვს იმასთან საქმე ადექი და მე დავდივარ სასამართლოში და თქვენ გადააყენეთ თქვენი პროკურორი იმიტომ რომ თქვენივე სირცხვილია ეს და სირცხვილათვე დაგრჩებათ რაც შეეხება მომავალს ფაქტია რომ ქვეყანაში ნელ-ნელა ხდება დემოკრატიის ეროზია. მე აბსოლუტურად ყოველგვარი ცინიზმის გარეშე მოვიყვანე ის ძველი ქართული მულტფილმი მაგალითად ეს ლურჯიმელიას მაგალითი. ლურჯიმელია გვახსოვს ალბათ ყველას, ხო? იმაში მელნის კაშიო ჩავარდება მელია და რახანს ლურჯია მას მეფეთ აირჩევენ ეთაყვანებიან ის რაღაც ამპარტავანი ხდება ყველას აწვალებს მე საერთოდ აღრევ სიტუაციას და მე პირველივე წვიმაზე როცა წვიმა წამოვა და ეს ლურჯი ფერი გადაირეცხება ყველა დაინახავს მის რეალურ სახეს და მე დოგვილივით მისდევს იმას მელია ძლივს გაასწრებს იქაურობას აი ესე მოუვა ამ ხელისუფლებას თუ ეს ყველაფერი ესე გააგრძელა დიდი მადლობა. გიგი უგულავა გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. მადლობა. ბედნიერი შობა ახალი წელი. მადლობა თქვენს ასევე.